რომელი მონაცემთა სიმრავლე შეგვიძლია წარმოვადგინოთ მოცემული ბოქს-პლოტით. ვნახოთ ეგრეთ წოდებული ბოქს-პლოტი. გავიხსენოთ ჯერ რომელი ნაწილი რას შეესაბამება საერთოდ. და მე შევდგეთ ამოხსნას. ესე იგი, ბოქს-პლოტის ეს წერტილები, რომლებიც აქეთიკით ბოლოში არის, შეესაბამება მონაცემთა ყველაზე მცირე და ყველაზე დიდ წევრებს. ანუ თქვათ, რომ მქონდეს უბრალოდ ერთი დანათამდე რიცხვები, მაშინ ეს წერტილი იქნებოდა 1-ის შესაბამისი და ეს 10-ის. შემდეგ, აი ეს მონაცემი, აი უფრო სწორედ ეს ნაწილი, შეესაბამება რას? სამ რაღაცას. შუა ხაზი შეესაბამება მედიანას ამ მთელი მონაცემების. ან თუ თქვათ, მონაცემი ისეთია, რომ ლუწი რაოდენობის წევრები აქვს, მაშინ შუა 2 წევრის საშუალო არითმეტიკულს. ანუ მედიანად მაშინ ეგ ითვლება. ცოდია იგულისხმება, რომ ეს მონაცემები უნდა იყოს დალაგებული თანმიმდევრულად და ზრდადი, ანუ ზრდადად უნდა იყოს დალაგებული. უბრალოდ არეული რიცხვები 1 3 5 2 12 28 არ გამოვა. ანუ უნდა დავალაგოთ. და ეს ხაზი და ეს ხაზი შეესაბამება შემდეგ რამეს. წარმოვიდგინეთ, რომ აი ამ მედიანით ორ ნაწილად გავყოთ ეს მონაცემები და მარცხენა მხარეები, რომელთაც მარცხენა მხარე იყოს ერთი ცალკე მონაცემი, რომლის მედიანასაც დავთვლით და აი ეს იქნება მაგ მედიანის შესაბამისი და მარჯვენა მხარე იქნება მეორე ნახევარი, ანუ მეორე ცალკე აღებული მონაცემი, რომლის მედიანასაც რომ დავთვლით, აი ამ ხაზს შევსაბამებთ. ანუ თითქოს ესენი ერთგვარი მეოთხედები არის, quartiles ეწოდება ინგლისურად, ქართულად სამწუხაროდ მემგონი ტერმინი არ გვაქვს ამისი. ან მე არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მოდი გავარჩიოთ. ესე იგი, გვაქვს 4 სხვადასხვა მონაცემი და გვაინტერესებს ეს ბოქს-პლოტი რომელს შეესაბამება. Ну, იწება 41-ით, ამიტომ ეს ვარიანტი გამოერიცხა. ესე იგი, ამ 3-დან 1-ია და მთავრდება 50-ით და ну, ყველგან 50-ია, როგორც ხედავთ. ეხლა ეს ბოქს-პლოტი გვეუბნება, რომ ну, იმ მონაცემის მედიანა, რომელსაც ეს ბოქს-პლოტი შეესაბამება, არის 54. მოდი გადავხედოთ ამ მონაცემებს. თითოეული მონაცემი შედგება 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 წევრისგან. ესე იგი, გამოდის, რომ რადგან ლუწი წევრია, შუა 2 წევრის საშუალო არითმეტიკული უნდა იყოს მედიანა. პირველ ვარიანტში 43 და 45 გვაქვს და მათი საშუალო არითმეტიკული არის 54, კი ბატონო. მეორე შემთხვევაში და მესამე შემთხვევაში არ არის ასე, ანუ 43 და 47 გვაძლევს 45-ს და არა 54-ს და მეოთხე ვარიანტშიც იგივენაირად გვაქვს 43 და 45. ესე იგი, დაგვრჩა პირველი და ბოლო ვარიანტი და ამათგან ერთ-ერთია სწორი. მოდი ახლა შევსაბამოთ ეს ნაწილი, ან ორივე მონაცემის პირველ მეოთხედს, ასე ვთქვათ, უბრალოდ პირველი ნახევარის მედიანას. ესე იგი, აქ გვიწერი 43. ახლა ვნახოთ. აქედან მარცხნივ გვაქვს 5 რიცხვი. ამ 5 რიცხვის მედიანა უნდა ემთხვევდეს ამ რიცხვს. ამ 5 რიცხვის მედიანა არის 43, იმიტომ რომ შუაში მდებარეობს და მართლაც ემთხვევა ამას. მაგრამ ამ 5 რიცხვსაც ზუსტად 43 აქვს მედიანა. ესე იგი, ამით ვერ განასხვავებთ. მაშინ დაგვრჩა ეს ნაწილი. ამით უნდა დავაკვირდეთ, ამას უნდა დავაკვირდეთ და განასხვავოთ ამით ზუსტად პირველია თუ ბოლო სწორი ვარიანტი. მოდი ნახოთ. აქ გვიწერია, რომ 48 არის ის რიცხვი, რომელიც უნდა შეესაბამებოდეს ამას. მოდი ნახოთ. ესე იგი, აქედან მარჯვნივ არის 5 რიცხვი და ამ 5 რიცხვის მედიანა არის 49, ხოლო ამ 5 რიცხვის მედიანა არის 48. ესე იგი, გამოდის, რომ მივედით როგორც იქნა სწორ პასუხამდე და ბოლო ვარიანტი შეესაბამება ზუსტად აი ამ ბოქს-პლოტს. და მოდი თუ გადავავლებთ თვალს, მართლა უნდა დავწმუნდეთ. პირველი არის 51. თავდება 50-ით ზუსტად. 44 არის მთელი მონაცემების საშუალო და მართლაც 43 და 45-ია შუა რიცხვები და მათი საშუალო არითმეტიკული არის 44 და პირველი ნახევრის მედიანა არის 43, როგორც ხედავთ და მეორე ნახევრის მედიანა არის 48, როგორც ისევ აი აქ არის მოცემული.